დღეს ბრიუსელში უვიზო რეჟიმის ნაწილობრივ გაუქმებასთან დაკავშირებით განხილვა იწყება. საუბარია დიპლომატიური პასპორტებისა და ოფიციალური პირებისთვის შენგენის ზონაში შესასვლელად სავიზო რეჟიმის ამოქმედებაზე. შეზღუდვა არ შეეხება რიგით მოქალაქეებს. პარალელურად რადიო თავისუფლებას საკუთარ წყაროზე დაყრდნობით ასაჯაროებს იმ ბიზნესმენების სიას, რომლებიც მოხსენიებულები არიან, როგორც ივანიშვილის ხელშემწყობები და რომელთა დასანქცირებაზე ასევე იწყება მუშაობა ვაშინგტონში. მათ შორის კი არიან ივანიშვილის ნათესავები, პროპაგანდისტული ტელეარხების დამფინანსებლები, მოსამართლეები და ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენები. ნინო სამყურაშვილი მოგვიყვება უფრო ცლად ამ თემაზე. ნინო, დავიწყოთ ევროპით. რა ხდება დღეს ბრიუსელში და როგორია პოლიტიკური განცხადებები იქიდან? დიახ, ბრიუსელში ევროკავშირის ელჩების დონეზე უნდა იყოს დღეს შეთანხმება და გადაწყვეტილებები მიღებული იმისათვის, რომ უკვე იურიდიულად გაფორმდეს ის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც 16 დეკემბერს ევროკომისიამ და ევროპულმა საბჭომ მიიღო ერთობლივად, რაც გულისხმობს იმას და დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელები, ვინც არიან საქართველოდან, მათ მიმართ სავიზო რეჟიმი ამოქმედება. ეს სანქცია არ შეეხება ქართულ ხალხს. ქართველი ხალხი უვიზოდ შეძლებს ისევ, რომ შევიდეს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, მაგრამ ვისაც აქვს დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტები, უფრო გასაგები რომ იყოს ლურჯი პასპორტები, ისინი ასე მარტივად ვერ შეძლებენ, ისინი უნდა ჩადგნენ რიგებში, საკონსულოებში, ასე მიიღონ ვიზა და ისე შევიდნენ უკვე ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. საკმაოდ ვრცელი არის ის ჩამონათვალი, ვისაც ეს შეზღუდვა და ეს სანქცია შეეხება, მათ შორის ესენი არიან უმაღლესი თანამდებობის პირები, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, უზენაესი და საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეები, მინისტრები, პარლამენტის წევრები, უსაფრთხოების სამსახურის უფროსი, მისი მოადგილეები და კიდევ 50 პირი სუსიდან და შეიძლება ითქვას, რომ ეს აკრძალვა უკვე თებერვლიდან დიდი ალბათობით ამოქმედება. რაც შეეხება იმ მოლოდინს, რომელიც იყო ოლიგარქიული რეჟიმის მხრიდან, რომ უნგრეთი და სლოვაკეთი მათ გვერდით დაუდგებოდა, მათი ლიდერები, უფრო სწორად ფიცო და ორბანი, ეს ასე ვერ მოხდება, რადგანაც ევროკავშირი ამ გადაწყვეტილებას მიიღებს კვალიფიციური უმრავლესობით, ანუ ევროკავშირის წევრი 15 ქვეყნის თანხმობა იქნება საკმარისი იმისათვის, რომ დიპლომატიური პასპორტის მფლობელები, ვინც არიან, მათ მიმართ სავიზო რეჟიმი იყოს ამოქმედებული. ეს არის უსწორესი გზა, რადგან ისინი ცდილობენ არ დააზიანონ ქართველი ხალხი იმ სანქციებით, რომელ სანქციებსაც შეიძლება გვერდითი ეფექტები ჰქონდეს, ამიტომ მიზანმიმართულად წერტილოვნად დასანქცირებენ იმ ადამიანებს, ვინც საქართველოში რუსეთის ფედერაციის საკეთილდღეოდ მუშაობს და აზიანებს საქართველოში დემოკრატიას და აწმაბებს და აწვალებს ქართველ ხალხს, მათ შორის დღევანდელი აი აქ შეხვედრის მიზეზით სწორედ ეს გახლავთ, უნდა დასრულდეს საქართველოში ქართული კოშმარის მმართველობა, უნდა გამოუშვან პოლიტპატიმრები და უნდა დანიშნონ აუცილებლად ახალი არჩევნები. მაქსიმალური წნეხი არის უმნიშვნელოვანესი დღეს რუსული რეჟიმისთვის ქვეყანაში, საქართველოში გამყარებული, დროებით გამყარებული რუსული რეჟიმისთვის, რომ მათ არ მიეცეთ იმის საშუალება, რომ ჩამოანგრიონ ქვეყნის სუვერენიტეტი, მაგრამ რა თქმა უნდა, მთავარი გადაწყვეტილება არის ქართველ ხალხზე, იმ ხალხზე, იმ ახალგაზრდებზე, იმ საზოგადო მოღვაწეებზე, იმ მსახიობებზე, ყველა სფეროს წარმომადგენლებზე, რომლებიც აი ესე ყოველდღიურად აპროტესტებენ ქვეყანაში იმ რეჟიმს, რომელმა რეჟიმმაც ქვეყანას დაუკარგა სრულად ავტორიტეტი და დაუკარგა ევროპული კურსის შანსი. თუმცა დარწმუნებული ვარ, ეს არის დროებითი. აქ დატვირთვა არის ოფთა პოლიტიკური, დიპლომატები, რომლებიც წესით პრივილეგი, დიპლომატიური პასპორტის მფლობელები, რომლებიც წესით პრივილეგირებულები უნდა იყვნენ, სამწუხაროდ პრივილეგირებულები არ არიან ამ სისტემით, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რეალური წნეხი შექმნას. ევროკავშირის ბიუროკრატია მუშაობს გამართულად და იპოვეს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებასაც კვალიფიციური უმრავლესობას ყოფნის და ხმათა აბსოლუტური კონსენსუსი არ არის საჭირო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანქციებით როგორ უნდა გამოიყურებოდეს, ამას გვაჩვენებს შეერთებული შტატების კონგრესი და სენატი. ის ამ ტიპის სანქციები ევროკავშირის მხრიდან არ არის საკმარისი წნეხი ჩემი აზრით იმისთვის, რომ ქართულ ოცნებაზე სწორი ზემოქმედება მოხდეს. ამიტომ მე მეწმოველი ევროკავშირის მხრიდან. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ევროკავშირი ითვალისწინებს ჩვენს თხოვნას, რომ უვიზო რეჟიმი ეს არის ქართველი ხალხის მონოპოლარი და ეს პრივილეგია უნდა დარჩეს ქართველ ხალხს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სანქციების ქვეშ მოყვებიან არა რიგითი მოქალაქეები, არამედ სწორედაც დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მქონე პირები, ანუ ოცნების დე-ფაქტო მთავრობის წევრები და თვითაღიარებული ხელისუფლების მაღალჩინოსნები.
ქართული ხალხის მხარდასაჭერ განცხადებას ავრცელებს გერმანიის ბუნდესტაგის სხვადასხვა ფრაქციის წევრები. რამდენიმე ფრაქცია ერთობლივად თანხმდება იმაზე, რომ დღეს საქართველოში რაც ხდება, ეს არის ბრძოლა ევროპული მომავლისთვის, რომ ისინი დგანან ქართული ხალხის გვერდით და ეს ყველაფერი მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში გამოიხატება. მათ შორის ისინი ახსენებენ საზოგადოებას იმას, თუ რა გადაწყვეტილებები მიიღო ოფიციალურმა ბერლინმა, ეს იყო დახმარების შეჩერება, ამასთან ერთად სანქციების დაწესება, ახალი წლის ღამეს 9 პირისთვის, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ იმაში, რომ დაარბიეს მათ სასტიკი მეთოდებით ქართული ხალხი და დემონსტრანტები და ამის საპასუხოდ მათი მხრიდან ნაბიჯები გადადგმული იქნა და გერმანიის ბუნდესტაგის წევრების ერთობლივ განცხადებაში საუბარი არის იმაზე, რომ გამოსავალი ახლა არის სწორედ ახალი არჩევნების ჩატარება. ფედერალური მთავრობა სამართლიანად უჭერს მხარს მიზანმიმართული სანქციების დაწესებას ევროკავშირის დონეზე იმ პირებისთვის, რომლებიც პასუხისმგებლები არიან მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ ადამიანის უფლებების სერიოზულ დარღვევაზე. ეროვნულ დონეზე 9 პირის მიმართ უკვე დაწესებულია ქვეყანაში შესვლის აკრძალვა. მივესალმებით იმ ფაქტს, რომ მხარდაჭერის ბევრი ღონისძიება შეჩერებულია. ვადასტურებს ჩვენს მტკიცე მხარდაჭერას ქართული ხალხის კანონიერი, ევროპისა და დემოკრატიისკენ მისწრაფებების მიმართ. მყარად ვდგავართ საქართველოს დემოკრატების მხარეს და ვაგრძელებთ საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების დახმარებას, რომ დააბრუნონ ქვეყანა დემოკრატიულ და ევროპულ გზაზე. ახლა აუცილებელია დემოკრატიული პრინციპების აღდგენისა და კონსოლიდაციის პლურალისტური პროცესი, რომლის შედეგადაც შეიძლება ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნები. და ევროპასთან ერთად სანქციების პროცესი გრძელდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის გუშინ რადიო თავისუფლებამ მის წყაროზე დაყრდნობით გავრცელა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მარკო რუბიოს, რომელიც არის სახელმწიფო მომდივნობის კანდიდატი და მას შემდეგ რაც უკვე დონალდ ტრამპი გახდება ოფიციალურად პრეზიდენტი, ისიც დაიკავებს ამ თანამდებობას, სახელმწიფო მდივანი გახდება, ანუ საგარეო საქმეთა მინისტრი, მის მიმართ არის გადაგზავნილი წერილი, სადაც საუბარი არის იმაზე, თუ ვინ უნდა იყვნენ დასანქცირებულები, ვინც არიან ივანიშვილის უახლოესი გარემოცვა და ოჯახის წევრები, მათ შორის სია იწყება ივანიშვილის უახლოესი გარემოცვით, ეს არის ეკატერინა ხვედელიძე, ალექსანდრე ივანიშვილი, უჩა მამაცაშვილი, შმაგი კობახიძე ივანიშვილის დიშვილი, შემდეგ კი უკვე გრძელდება ლიდერებით და მინისტრებით, მათ შორის არის ნათია თურნავა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომელიც პირველად მოხდა ამ დასასანქცირებელთა შესაძლო დასასანქცირებელთა სიაში, კახაბექაური კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარე გრიგოლი ლილუაშვილი, ვახტანგ გომელაური, კახა კალაძე, ირაკლი კობახიძე, ასევე ლას შანაცვლიშვილი და ვასილ მაღლაფერიძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილი დირექტორი, ახლა სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე, ასევე საუბარი ეს ბიზნესმენებთან დაკავშირების, ბიზნესმენების საკმაოდ ვრცელი სია, იმ ბიზნესმენების, რომლებიც უშუალოდ ბიძინა ივანიშვილს ეხმარებიან იმისათვის, რომ ოლიგარქიული რეჟიმი გააძლიეროს, ეს პირველ რიგში წერია ირაკლი რუხაძე, იმედის მფლობელი, სოსო ფხაკაძე, ვისოლის დამფუძნებელი, ხვიჩა მაკაცარია, ირაკლი გილაური, გიორგი კაპანაძე, ილია წულაია, ნოშრევა ნამორაძე და ვიქტორ ჯაფარიძე, დეპუტატი და ასევე პოსტივის მფლობელი პარლამენტარი და საუბარი არის ასევე, რომ დასანქცირებულები უნდა იყვნენ მიხეილ ჩინჩალაძე და ლევან მურუსიძე, რომლებიც ასევე უკვე არიან აი ამ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სანქცირებულთა სიაში და ისინი შეგახსენებთ იმას, რომ ერთ-ერთი პირველები იყვნენ და ისევ რომ პირველები იყვნენ, ვინც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა და ისევ რომ დავუბრუნდეთ ევროკავშირის მხრიდან დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელების მიმართ არის სავიზო რეჟიმის შემოღებაზე საუბარი, ჯერ ეს გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ელჩების დონეზე და დიდი ალბათობით დღეიდან დაიწყება უკვე ეს პროცესი ევროკავშირში ბრიუსელში და უკვე 24 იანვარს საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე უნდა იყოს მიღებული ეს გადაწყვეტილება და აქვთ მოლოდინი უკვე ექსპერტებს, რომ დიდი ალბათობით თებერვლიდან ეს შეზღუდვა და ეს სანქცია ევროკავშირის მხრიდან ამოქმედებული იქნება.